რადიკალების გზა ისე უკვე ბროში მიდის მიზეზი პატრონთან შეხვედრა და მისგან დესტრუქციული დავალებების მიღება. აქტივისტების ნიღაბს ამოფარებული დესტრუქციული დირექტივების შემსრულებლები ლარნაკაში კეზერაშვილის ცოლის ძმის თაოსნობით დღეს გაფრინდნენ. მართველი გუნდისთვის კეზერაშვილი, ქართული ჯარისთვის და ევროპელი პენსიონერების ძარცვით გამდიდრებული ოლიგარქი და საერთაშორისო დამნაშავეა, რომელსაც ქვეყანაში არეულობის მოსაწყობად და კოლექტიური ნაცმოძრაობის ხელისუფლებაში დასაბრუნებლად მილიონების დახარჯვა დაავალეს. გიორგი აბაზაძე გიამბობთ. ქუთაისი ლარნაკა დავით კეზერაშვილთან მორიგი დელეგაცია გაემგზავრა. დესტრუქციული დავალებების მისაღებად ამჯერად კეზერაშვილთან დიმიტრი ჩიქოვანი, იგორ დარმანია, გიგი გიგიტელაშვილი, ირაკლი გაბიტაშვილი და ლევან სანიკიძე ჩავიდნენ. დელეგაციის შემადგენლობაში არიან ის ადამიანები, რომლებიც მიღებულ დავალებებს ზედმიწევნით ასრულებენ. აქტიურად მონაწილეობდნენ პროვოკაციების მოწყობასა და გამჭვირვალობის წინააღმდეგ გამართულ აქციებში. წინაკვირის აღიარების მიუხედავად ახლა ჩიქოვანი სიძესთან ვიზიტს მალავს. დასასვენებლად დედა მომიყვის. ყველა დასავალი. ლარნაკაში დავალება უკვე მიღებული აქვს პეტრეც ისკარიშვილს, თინა ბოკუჩავასა და გიორგი ვაშაძეს. ვაშაძე კითხვებს დღესაც გაიქცა. არა და შეეშვით ამ სიყალბეებს. მართული გუნდის შეფასებით კეზერაშვილი ეგრეთ წოდებული გლობალური ომის პარტიის მითითებებით მოქმედებს. შესაბამისად საქართველოდან გაქცეულდა ძებნილ კეზერაშვილს ევროპაში გადაადგილების პრობლემა არ აქვს. მილიონობით თანხას კი არეულობისთვის ხარჯავს. ქართული დამნაშავეების ევროპაში თავისუფლად გადაადგილება ხელისუფლებისთვის საქართველოს მიმართ არაჯანსაღი დამოკიდებულების დასტურია. ისინი აძლევენ თავისუფალი მიმოსვლის საშუალებას ევროპაში კეზერაშვილს, რომელიც დღემდე ძარცვავს ევროპელ პენსიონერებს, მანამდე ძარცვავდა ქართულ ჯარს, ქართულ ბიზნესმენებს. ის გეგმავდა 15 მილიონ დოლარის დახარჯვას ამარჩენებზე. მას ჰქონდა ასევე იმედი, რომ 15 მილიონ დოლარს თავს მოუყრიდა მისი მეგობარი ნაცმოძრაობის მოკავშირე ბიზნესმენების დახმარებით და მან თქვა ასეთი რამ, დამატებით ეს არის განსაკუთრებით საინტერესო, 15 მილიონი დოლარი ჰქონდა მას მოაზრებული NGO-ების დაფინანსების ნაწილში, რომელთან ხაზე იყო საუბარი, ამაზე საზოგადოება შეუძლია იმშელოს. ხო, ეს იყო ის გაუმჭვირვალე თანხები, რომლებიც საქართველოში ხმარდება არჩევნებს NGO-ების გავლით. როგორც კრიმინალი და გასამართლებელი ადამიანი თავსაფარებს სხვა ქვეყანას და სხვა სივრცეს, ეს არის უკვე გარე ჩარევა ქვეყნის შიდა პოლიტიკაში. თუკი მართალია ეს ღირებულებები, რომელსაც ჩვენ გველაპარაკებიან, გვესაუბრებიან ხოლმე ევროპელი ბიუროკრატები თუ დიპლომატები, რა თქმა უნდა, დავით კეზერაშვილი უნდა გადმოცემული იყოს ქართული მართლმსაჯულების თმა. სამწუხაროდ ეს არ ხდება. ისე როგორც ეს არ ხდებოდა მიხეილ სააკაშვილის მიმართ, ეს არ ხდება ზურაბ ადეიშვილის შემთხვევაში, რომელიც ასევე თავისუფლად გადაადგილდება ევროკავშირის ტერიტორიაზე, კრიმინალი, რომელიც საქართველოში წამების სისტემა შექმნა. ოლიგარქი კეზერაშვილი კოლექტიური ნაცმოძრაობის ხალისუფლებაში დასაბრუნებლად და რევანშისთვის საარჩევნო კამპანიის პირადად გაკონტროლებას ითხოვს, რასაც არაფორმალურად დიმიტრი ჩიქოვანმა უნდა უხელმძღვანელოს.